ქართველ ჰელფებზე. დარწმუნებული ვარ, ბევრი ხსმენიათ. თითქმის უკვე ორი თვეა უამრავი ჰელფი, ანუ მოხალისე, ჩართულია იმ საერთო საქმეში, რაც სხვადასხვა საჭიროების მქონე ადამიანების დახმარებას გულისხმობს. საკვები, სათამაშოები, ტანსაცმელი, ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ პროდუქტებისა თუ ნივთების და მედიკამენტების, რითაც ჰელფები მოსახლეობას ეხმარებიან. და ეს ადამიანები სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები არიან. თუმცა ახალგაზრდები ჭარბობენ, რაც მე პირადად ჩემში კიდე უფრო განსაკუთრებულ გრძნობას აღძრავს. დროების გადამღებმა ჯგუფმა თეკლა თარგამაძის და გიორგი მიქელაძის შემადგენლობით ცადა კიდე უფრო ახლოს გაეცნო თავად ჰელფები. ვინ არიან? რა მოძრაობთ? რამდენიმე დღე მათთან ერთად გაატარეს და მართლაც დაუჯერებელი ისტორიები მოგვიმზადეს. ძალიან მაგარია იმის შეგრძნება, რომ ყოველ დღე ერთდროულად სახლიდან გამოდის დაახლოებით 200 ადამიანი და მარტო იმას აკეთებს, რომ გაჭირვებულებს დაეხმაროს. ბაზარში დავრბოდი და ზურგით მომქონდა სხვადასხვა პროდუქტი, ჯერ მარტო. ნელ-ნელა დაიწყეს ჩემს გარშემო გაერთიანება, მოვიდნენ. პირველი პოსტის დაწერიდან 10 დღეში უკვე ვახერხებდი არა 3 და 5 ოჯახში მისვლას, არამედ 30-40 ოჯახი იყო. დღეს 51-ე დღეა ამ კამპანიის და რაღაც მეტრონს არ მჯერა, მაგრამ ყოველდღიურად 1000 ადამიანს ვაჭრობთ. ოღონდ ერთჯერადად არა. მთელი თვის პროდუქტები გვაქვს. აქ ხდება პროდუქტის დაფასება და მე კალათებში შეკრა. აქ არიან ადამიანები, ვინც ფიზიკურად მუშაობენ ყველაზე მეტს. ჰელფები ერთმანეთის სამსახურში. ეს არის სლოგანი, რის გარშემოც თითქმის ორი თვის წინ დაწყებულმა კამპანიამ ათასობით ადამიანი გააერთიანა. ამ წამოწყებამ მთელი საქართველოს მასშტაბით რიგითი მოქალაქეების დიდი ჩართულობა გამოიწვია და საწყობი მათ მიერ შეგროვებული საკვებით, თბილი ტანსაცმელთა და სხვადასხვა საჭიროების პროდუქტით გააოსო. ეს ყველაფერი შემდეგ სწორედ ჰელფების დახმარებით იმ ადამიანებთან მიდის, ვისაც პანდემიის რთულ პირობებში ეს ყველაზე მეტად სჭირდება. სიკეთე გადამდებია, ხო, გაცოტილი ფრაზაა, მაგრამ ამაზე ტოქსიკური, ამაზე მომწამლელი, სასიამოვნოდ მომწამლელი. არაფერი არსებობს ალბათ დედამიწაზე, იმიტომ რომ ჩვენთვის თუ რუტინად იქცა ეს ყველაფერი, ყოველდღიურად ახალ ადამიანებს პოულობთ. უბრალოდ თვითონ პოულობენ, ვინც მზად არიან, რომ მთელი თავიანთი თავისუფალი დრო დაუთმონ ამ საქმეს. იაგოზე მოგიყვებით. იაგო არის ერთი ოქროკაცი, მართლმადიდებთან ცხოვრობს. ასეთი ადამიანები რეალურად არიან მომავალი ჩვენი ქვეყნის და ზუსტად ასეთ ადამიანებზე უნდა აშენდეს ჩვენი ქვეყანა. მე ვარ იაგო მინაძე, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქარელის რაიონის სოფელ ბერძენაულში. ეს სოფელი ძალიან ახლოს არის საოკუპაციო ხასთან, რაც მე პირადად და როგორც სხვა ჩემ თანამოქალაქეს ძალიან გვაწუხებს. როდესაც ხშირად ვაპროტესტებდი ოკუპაციას, გავიცანი გიგა. და Facebook-ზე ნახე გიგა მაქარაშვილის პოსტი, რომ გიგა აპირებდა დახმარებას და ასეთ რთულ დროში, როდესაც ადამიანებს ასეთ რთულ მდგომარეობაში არიან, მეც ვფიქრე, რომ შემეძლო რაღაცის გაკეთება. ჩემზე ძალიან იმოქმედა იმა, რომ ისეთი ოჯახები ჩაერთენ, ვინც არ იყვნენ მატერიალურად ძალიან ძლიერები და ძალიან ემოციური იყო ჩემთვის, როდესაც უყურებდი, როდესაც ადამიანები, ასე ვთქვათ, საკუთარ ლუკმას უყვებდნენ თანამოქალაქეებს. და ძალიან ბევრი რამ დავინახე ამის ფოტოები, რომ ნახე, როგორ ქონდათ ოჯახებთან მიტანი და ყველა ტომარა და ყველა მშობი კარგად მახსოვს, იმიტომ ძალიან ბევრს წალობდი მის შეგროვებაში და რომ უყურებდი.
როგორ ოჯახებში მიქონათ ეს ყველაფერი. ძალიან ბედნიერად ვნობდი თავს და ყველაზე მთავარი არის ის, რომ რაც უფრო ნაკლები ადამიანი იქნება გაჭირვებაში, სულ ყოფაში და სულ მდგომარეობაში, ეს არის ჩემი მთავარი იდეა და ამ იდეით ვიზრდებოდი ბავშვობიდან. ოჯახები ხვდება ძალიან ძიმე მდგომარეობაში, მაგრამ მითხრა რომ ერთი განსაკუთრებული შემთხვევა იყო, რომელიც უბრალოდ ასე არ უნდა გაგვეტოვებინა, მარტო საკვების მიწოდებით არ უნდა დასრულებულიყო. მე ვარ აფხაზეთიდან დევნილი, ქალაქ სოხუმიდან. ვარ ვეტერანი. Ну, აფხაზეთში დაიღუპნენ ჩემი ძმაკაცები. ძმებივით იყვნენ ჩემთვის. ძალიან ახლოს ვიყავით და აფეთქდა. გამიმართლა რა 5-6 მეტროში ვიყავ, სხვა უყურებოდა პოზიციებს უყურებდი და ამით გადავრჩი. ამსხრევები მაგრამ ჯორვის ამსხრევები ტანში. მეორე ჯერ კიდე მოხდა სპეცნაში რო ვიყავ გალის მოვლენები რო იყო 98-ში. იქაც კანტოზია მივიღე. სოციალური შემოისამაგა, რა ქვია, 60 ლარი და 22 ვეტერანობის იმას მაძლევენ ფულს. მისთან რაღაცას მე ვერ წარმოვიდგენდი. ეს წარმოვიდგენ რომ წარმომედგინა, არანორმალური უნდა იყოს ადამიანი, ამისთან რაღაცა რო წარმოიდგინო, მაგრამ საწახო სხვა გამოსავალი არ არის. დღეს დავპოსტეთ, რომ ამადამ ადამიანს ჭირდებოდა ესეთი დახმარება, უცბად გამოჩნდა ლოგინი, რაღაცამ გაჩუკა. კეთილ ადამიანმა მეორემ თბილის აბანი გაჩუკა, შეგროვდა ტანსაცმელი ჭურჭელი, ღუმელი ვიყიდეთ შეშის, შეშა გამოჩნდა. თითქოს აქ მორჩა ეს ამბავი, მაგრამ მეორე დღეს სულად უცხო ადამიანმა თელავიდან, ბიზნესმენმა დარეკა და თქვა, რომ გაიგო ამბის შესახებ და ჩვენს მარტო კაცს ჩუქნის სახლს თელავში და სამსახურს. დიდი მადლობელი ვარ უაღრესად და ამნაირი ყურადღებისთვის, მე არ ველოდი ამნაირი რაღაცა იქნებოდა, მაგრამ დიდი მადლობელი ვარ, მაგათ ამ ხალხს მე აძია ალბათ ცხოვრების ბოლომდე ვერ დავივიწყე. ხოდა კიდე ერთი განსაკუთრებული შემთხვევა, რომელმაც საბოლოოდ ამაყირავა, ესეთი რევოლუცია დაიწყო ჩემს ტვინში. სულ ახალი დაწყებული იყო ჩვენი კამპანია, როცა რაც ქალბატონმა მოიწერა, რომ მოიტანდა ბავშვის საწოლს. და პრინციპში ამაში გასაკვირი არც არაფერი იყო, იმიტომ რომ ბევრს მოაქვს ბავშვის ტანსაცმელი, სათამაშოები, წიგნები. შევხვდი და სრულიად ახალთახალი ისეთი გაუხსნელი ბავშვის საწოლი მომცა და რომ გამიკვიდა ახალია თქო და ხო 13 წელია შულს ველოდებია თქო და შენახული მაქვს ყველაფერი რაც მჭირდება, მაგრამ რაღაც ისე მოხდაო რომ ჯერ არ მიხდება შულიო და ვისაც ეხა ჭირდება იმას მიეციო. რამდენიმე დღის წინ მომწერა რომ ორსულად არავ. არ ვიცი, ეხაც ერთმანეთის გადასარჩენად დამდგარ ადამიანებს მე მგონია რომ შეუძლიათ ყველაფერი. შეუძლიათ ამოტრიალება რეალობის, რომელიც ამ თვითას ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან მძიმე. ვაჯობებთ ამ კორონასაც, ვაჯობებთ ამ სიღარიბესაც. მე მგონია რომ ზუსტად ასეთი საზოგადოება ქმნის მომავლის სახელმწიფოს. მგონია რომ ამ ადამიანებს შეუძლიათ ყველაფერი.